გამარჯობა. მოგესალმებით ზიანი აჭარიდან. და მინდოდა მესაუბრა იმ პროპაგანდისტულ როგორც დავარქვათ კვატზე, რომელსაც ქვია სად იყო ევროპა, როდესაც საქართველოს უჭირდა, პირობითად საქართველოს უჭირდა 1921 წელს, 1991 წელს, 2008 წელს და კიდე სხვა სადაც ევროპამ ჭყალებს შეთქმულა უკრაინა შეატოვა რუსეთს და ასეთი ანტიევროპული პროპაგანდისტული მთელი თემატიკა არის ლოზუნგით სად იყო ევროპა მაშინ. ბუნებრივია ძალიან ადვილად გადასაყლაპი არის ეს რაღაც მოკლე რაღაც ინფორმატიული რაღაც ლოზუნგებით გამყარებული მოკლე რაღაც ცრუ ნაკვესები ისეთი ადამიანებისთვის, ვინც შეიძლება არ იყოს ჩახედული ძალიან დეტალურად ისტორიაში და რაღაც ესეთ ზედაპირული რაღაც ისტორიული გადმონაშთებით შეიძლება იგი უყურებდეს ამა თუ იმ მოვლენას, თუმცა სად იყო ევროპა დაახლოებით ვეცდები რომ აი ახლა მოვიყვეთ თუნდაც 1921 წელს. 1921 წელს ევროპა როგორც ასეთი იმ გაგებით ყოველ შემთხვევაში რა გაგებიცაც დღეს თქვენიცით არ არსებობდა. 1921 წელს სულ რაღაც 3 წლის დამთავრებული იყო პირველი მსოფლიო ომი 1918 წლის, რომლის შედეგადაც გერმანია დამარცხებული ქვეყანა სანქციების ქვეშ იყო. რუსეთი ეგრეთ წოდებული რა ბრესტ-ლიტოვსკის შეთანხმებების შედეგად ასევე რაღაც დიდ გადმონაწილებაში თავის ტერიტორიებით ფინეთი, პოლონეთი, lietuvā დაკარგა ძალიან დიდი გადალაგებები იყო, ანუ საფრანგეთი, ბალკანები, რაღაც ეკონომიკური დაღრილობა, პოლონეთი ასევე მანამდე რუსეთის იმპერიაში შედიოდა და ახლა რაღაც დამოუკიდებლობისთვის იწყებს დამოუკიდებელ შენობას, ჯერ ფაქტობრივად არ არსებობს როგორც ესეთი ძლიერი სახელმწიფო და ასე შემდეგ. ანუ ეს ევროპა არ არსებობს ვერანაირად ის რომ რაღაც ერთიანი ევროპა და მათი ერთიანი აზრი მით უმეტეს არ არსებობს, შესაბამისად საქართველოს იმ მომენტში ასე ძლიერად ხარს ვერავინ დაუჭერდა, თუმცა ის უნდა აღნიშნოს, რომ სწორედ საფრანგეთმა სამხედრო გზით, როდესაც აფხაზეთის მხრიდან შემოდიოდნენ რუსეთი, იქ სწორედ რომ ფრანგული სამხედრო გემებიდან, სამხედრო გემიდან, აი რუსულ შენაერთებზე ცეცხლი იყო გახსნილი, ასე რომ, რავი, აი მანდ იყო ევროპა ხარს გვიჭერდა. სამწუხაროდ ასევე მაშინ მსოფლიო ლიგაში ვერ მივიღეთ, მაშინ არა, მანამდე 1918 წელს მხარდაჭერა, თუმცა იქ თვითონ ლიგაში რთული დავარქვათ ასე. არა ჩვენთვის ხელსაყრელი, ჩვენ ახლად ჩამოყალიბებული რესპუბლიკა ვიყავით, ჩვენთვის არა ხელსაყრელი პოლიტიკური ვითარება იყო, თუმცა სწორედ ესეც ბედის უკუღმართობაა 1921 წელს სულ რაღაცა 2 თვეში საქართველოს წითელი დაპყრობის მერე ეს სიტუაცია შეიცვალა. ნუ ასე ვთქვათ, უფრო საქართველოსთან ჩვენი რეგიონისადმი უფრო კეთილგანწყობილი პოლიტიკური შემადგენლობა შევიდა ხელმძღვანელობაში და დიდი შანსი იყო, რა თქმა უნდა, რომ აი რაღაც 1 ან 2 თვე რო გაგვეძლო. ნუ იქ იყო იარაღის შეყიდვა საქართველოს მხრიდან, ძალიან ბევრი რთული ნიუანსი იყო, ძალიან სუსტად ვიყავით. რუსეთი მაშინ როგორც ახლა ყოველთვის თავისი ადამიანური რესურსით რიცხოვანებით ოპერირებდა ყოველთვის და ამით იგებდა. მაშინაც თორე პრინციპულად რაღაც სტრატეგიაში იმხელა ჩავარდნები არ ჰქონდა, პირიქით წარმატებებიც ჰქონდა, რიგჯერ მარცხდებოდ, იყო რიგი შემთხვევები, როცა პირიქით სტრატეგიული წარმატებები ჰქონდა, აი თბილისის აღმოსავლეთითაც და აღმოსავლეთ და კოჯრის მიმართულებითაც ხან ისე, ანუ ყოველ შემთხვევაში, ანუ ჩვენ 2 დღეში არ დავცემულვართ და არც 3 დღეში და რაღაც 2 თვე ნამდვილად გამალებული ბრძოლები იყო და იყო კიდე დასავლეთში ქუთაისისკენ აფხაზეთიდან შემოდიოდნენ და ნუ ეს ფაქტორები ომი იყო მთელი. თავის ძალიან დიდი სირთულეებით.
სად იყო ამასობაში ევროპა? უკვე გითხარით. ევროპა ჯერ ყალიბდებოდა, ასევე ბრიტანეთმა ზუსტად არ იცოდა, თქვათ მისი ახალი ინტერესები, იმიტომ რომ ბრიტანეთს პრობლემა ჰქონდა, თავისი ბრიტანეთში კოლონია იყო, თავისი კოლონიალური მიწები და ინტერესები, ანტანტა დაიშალა, მოკლედ პირველი მსოფლიო ომი დასრულდა და რთული ვითარება. ეს რაც შეეხება სად იყო ევროპა 1921 წელს ან 1918 წელს. სად იყო ევროპა 1991 წელს, 1991 წელსაც ევროპა არ იყო ნამდვილად ის ევროპა, რასაც თქვენ ახლა ელოდებით. ევროპა ჯერ კიდე რაღაც შეიძლება ითქვას ორ ბლოკად იყო დაყოფილი, რაღაც აღმოსავლეთი ბლოკი შეიძლება აღარ იყო იმდენად სოციალისტური, ანუ საბჭოთა კავშირის გავლენის ქვეშ, თუმცა ჯერ არ იყო ძლიერი მით უმეტეს ჩეხეთი, პოლონეთი, ბულგარეთი, რუმინეთი ის ძლიერი დღევანდელი ევროპული სახელმწიფო ნამდვილად არ იყო და ეკონომიკურიც ევროპის ეკონომიკური პოლიტიკა აბსოლუტურად სხვაგვარი იყო. იქ მოკლედ არსებობდა რა თქმა უნდა, მაგრამ არა ის რაც ახლა არის ყოველ შემთხვევაში, ანუ ევროკავშირის ის სტრუქტურა, რომელიც ახალგაზრდაზე არ არსებობდა, საერთო ევროპული პოლიტიკაც არ არსებობდა, იყო იქ რაღაც ცოტა ცენტრალურად ძლიერი სახელმწიფოები, რომელთაც გავლენა ჰქონდა ამა თუ იმ რეგიონს, მაგრამ იყო ასევე აღმოსავლეთ რეგიონი, სადაც საბჭოთა კავშირის გავლენა. თუმცა და ეს ჯერ კიდე არ იყო 92 წელი, როდესაც ჯეიმს ბეიკერი ჩამოვიდა საქართველოში და სად იყო ევროპა? ამერიკა იყო, ჩამოვიდა ჯეიმს ბეიკერი საქართველოში და იქ დაიწყო საქართველოს დასავლეთის ესეთი აქტიურობა. ეს ცალკე ისტორიაა, თქვათ იქ რას ჩაეყარა საფუძველი და ასე შემდეგ. ნატოსთან დაახლოვება და ასე შემდეგ ეს ინტერესები სად დაიწყო და ეს იყო მაშინ. სად იწყო ევროპა 2008 წელს, როდესაც საქართველოში შემოიჭრა რუსეთი, ან სად იყო ამერიკა და სად იყო ევროპა ბუქარესტის სამიტზე, როდესაც ჩვენ ნატოსთან დაახლოების ბედი წყდებოდა. 2008 წელს, როდესაც რუსეთი შემოიჭრა საქართველოში, იმ ფართე მასშტაბიანი აგრესიული ეს ახალი აგრესიული რიტორიკა რუსეთის, რომელიც 2008-დანაა ეს აქტიურად მიმდინარეობს, ჯერ კიდე არ იყო გამოცდილი, ტესტირებული, ანუ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, ანუ რუსეთს ასე ფართე მასშტაბიანად ჯერ არ ჰქონდა, თქვათ თავის ამ პუტინისტურ აგრესიებში გაშლილი და ჯერ კიდე დაკვირვების პერიოდი იყო როგორც ამერიკის მხრიდან, იგივე ევროპის მხრიდან ისინი რა ფორმატში იშლებიან და მართლარაზე არიან წამსვლელები. იქ არავინ არ იყო დარწმუნებული იმაზე, რომ ისინი თუნდაც წამსვლელები არიან, რამდენად არიან წამსვლელები, ან საქართველოში ესეთი ფართო მასშტაბიანი სამხედრო ოპერაციის ეჭვები იყო. მაგრამ ამაზე ვერავინ ვთქვათ, პასუხს და არგუმენტაციას ვერავინ დადებდა, როგორც ახლა არის ეს, იმიტომ რომ არგუმენტაცია ახლა უკვე არსებობს და ღიად შეიძლება ამაზე საუბარი. მაშინ ესეთი რამე არ არსებობდა. თუმცა რუსეთმა აღმოჩნდა, რომ დიახ, ამაზე იყო წამსვლელი და სად იყო ევროპა? ევროპა იყო იქ, რომ მე არ ვიცი გახსოვთ თუ არა, რუსეთი მაშინ არ აპირებდა ცხინვალის რეგიონით შემოფარგლოს. იგი გაცდენილი იყო, მე თვითონ გარკვეულწილად ვიყავი ამ მოვლენების მონაწილე, ნაწილობრივი და მე პირადად თვითხილველი ვარ, ისინი ხაშურში იდგნენ, პირადად ეს პირისპირ ყავს, ნანახი ეს ხალხი ხაშურში, სნაიპერები, მათი ბრონიტექნიკა, ისინი გორში იყვნენ შემოსულებით და წამოსულები თბილისისკენ თავისი ბრონიტექნიკით. და რო არა სწორედ ევროპა, აი სად იყო ევროპა, რო არა ვიქტორ იუშენკო, სარკოზი, პოლონეთის ლიდერი, ბალტიის ქვეყნები, ისინი თბილისში შემოვიდოდნენ, უბრალოდ მათ მოასწრეს თბილისში ჩამოსვლა, ფიზიკურად ჩამოვიდნენ თბილისში და აი აქ დადგნენ. აი აქ იყო მაშინ ევროპა. თუ გაინტერესებთ და დაიცვეს საქართველოს მისი სრული ტერიტორიული ოკუპაციისგან. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმ ლეგენდას, რომელსაც ქვია 2008 წლის საქართველოს დაიწყო. მე ამაზე არ ვისაუბრებ, ამ იდიოტიზმზე ბევრჯერ ვისაუბრე და
გაცრავად მართლა სრული იდიოტი უნდა იყო, რომ არ გინდოდეს გაგება, როცა მართლა სრული მასალა არსებობს თავისი პუტინის ტრაქტატებით იმის შესახებ თუ როგორ ემზადებოდა თვითონ საქართველოს შემოსაჭრელად და ასე შემდეგ. ამას არ შევყვები, მაგრამ იმ ვერსიაზე, რომ პუტინის ხელით მიშამ დაიწყო ასე რაღაცა აბსურდი იდიოტიზმი, მაგრამ შესანიშნავად აქვთ მაგალითად ეს აღწერილი მაკიაველის თავის ნაშრომში პრინცი. როდესაც შენ თქვათ ძლიერი მეტოქე გესხმის თავს და პირდაპირ იცი რომ განწირული ხარ მარცხისთვის და ორი გზაა რა თქმა უნდა, ერთი რომ დანებდე, მეორე შეებრძოლო. ყოველთვის ჯობს უმჯობესია რომ შეებრძოლო, იმიტომ რომ ბრძოლაში ანუ მოქმედებაში, ასე დავარქვათ, დინამიკაში ისახება შანსები, ისახება გზები და ჩნდება შანსები, რომ შენ მოიპოვო პარტნიორი. და რა თქმა უნდა, შენ ეძებ ამ შემთხვევაში ძლიერ პარტნიორებს. როცა შენ პირდაპირ ნებდები, რა თქმა უნდა, არაფრის იმედი არ აქვს, თავისით არც ერთი პარტნიორი არ მოვა ასე ისტორიაში არასდროს ყოფილა და თავისით არ დაუწყებს ვიღაცას ან ბრძოლას, ან თუ შენ თვითონ არ აპირებ ბრძოლას, თავისით არავინ არ დაგიწყებს იარაღის მოწოდებაზე შემოტენას, რომ აიღე, არ მინდა მე ბრძოლა. როგორც ამ თავრობის პირობებში, არც შეიარაღებაზე არიან თანახმა რომ მიიღონ დახმარება და არც თქვათ თავის სუვერენიტეტის დასაცავად თქვათ სხვა რაღაც პოლიტიკურ დახმარებებს. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვერავინ ვერაფერს გააკეთებს შენს მაგივრად, რა კარგია, კიდევ კაი რომ არსებობს ის ძლიერი პოლიტიკური ძალა, რომელსაც დღეს ქვია ჩვენი ეს ქართული სახალხო პროტესტი და ასე ვთქვათ რიგი პოლიტიკოსებისა ოპოზიციური. ასე რომ გზა იყო მხოლოდ ორი, საქართველო ან პირდაპირ დანებებულიყო და რა თქმა უნდა რუსეთის შემოვიდა და მთელ ტერიტორიას გააკონტროლებდა და საქართველო რა თქმა უნდა დამარცხებული, ან მეორე გზა შევწინააღმდეგებოდით სამხედრო გზით. იქ რა თქმა უნდა შედეგი იგივე იქნებოდა, რაც დადგა, მაინც დამარცხდებოდით, მაგრამ იყო ის შანსები, რაც მე მოხდა, პოლიტიკურ ლიდერები ევროპის ჩამოვიდნენ და პლუს ის შანსი, რომ ჩვენ დაგვეცოთ ჩვენი სუვერენიტეტი. ეს იყო განსხვავება. პირველ შემთხვევაში არანაირი შანსი არ იყო, შენ სუვერენიტეტს კარგავდი და მეორე შემთხვევაში შენ სუვერენიტეტის დაცვის საშუალება ჰქონდა. მეორე შემთხვევა სწორედ იყო, რომ სუვერენიტეტი შევინარჩუნეთ. და რა თქმა უნდა, გაჩნდა ის ხედვა, რომ საქართველოს აქვს უნარი მიუხედავად ეს არის პატარა ქვეყანა და აქვს ყოველ შემთხვევაში სურვილი, რომ იბრძოლოს თავის სუვერენიტეტისათვის და შესაბამისად შენს პარტნიორებს, ანუ დემოკრატიულ სამყაროში აქვს იმის ლეგიტიმაცია, რომ შენ ლეგიტიმურად დაგეხმართ, ანუ შენთან თანამშრომლოს და ეს რა თქმა უნდა პროცესია მთელი გრძელი და პოლიტიკური, როცა თქვათ მეორე მხარეს ოპონენტი არის რუსეთი, მაგრამ კონდეს იმის мотиваცია, რომ შენთან თანამშრომლოს და დაგეხმაროს დემოკრატიულ ძალას. ეს იყო რა თქმა უნდა განსხვავება. ის რომ ჩვენ არ შევწენააღმდეგებოდით რუსეთს, უბრალოდ კარგავდით მთლიანად სუვერენიტეტს, მთლიანად ხვდებოდით რუსეთის თქვათ ისეთი ტერიტორიული ობიექტი, როგორც ახლა მისთვის არის უკრაინის აღმოსავლეთ ოლქები, რომელზეც იგი აცხადებს თავის სუვერენულ უფლებას, რომ იქ იბატონოს და თავის კონსტიტუციაში აქვს ჩაწერილი და აბსოლუტურად რუსული კანონმდებლობა ვრცელდება იმ ოკუპირებულ ოლქებზე დღესდღეობით ისევე როგორც ყირიმში. ამაშია საქმე. ჩვენ ეს დავიცავით და ახლა სწორედ ისო მაგისტვის გვიწევს ბრძოლა. სად იყო თქვათ ევროპა ბუქარესტის სამიტზე 2008 წელს, როცა ჩვენ არ მოგწეს ეს მაპი. მინდა აგიხსნათ, რომ ევროპა და ნატო ეს ორი განსხვავებული სტრუქტურაა, თუმცა სად იყო ევროპა იქ, რომ ევროპას ასე ყავს ევროპის ძირითადი ქვეყნები ნატოში და ევროპას ყავს ასევე თავისი ლიდერები და მათი ყოველი ხმა, რა თქმა უნდა, წყვეტს. აქ იყო ერთადერთი ადამიანი, ანგელა მერკელი, შტაზის ყოფილი თანამშრომელი, იგივე კგბ შტაზი, რაღაც გადამული, რა თქმა უნდა, ჯაჭვის ორი რგოლი, რომელიც იყო წინააღმდეგე ამის, სწორედ ანგელა მერკელი იყო, ვინც დაბლოკა საქართველოს მაშინ
და სხვა ევროპული ლიდერები მაშინაც არაევროპული კანადელი და ამერიკელი თქვათ ჩვენი პარტნიორებიც მაგრამ ცდილობდნენ დაერწმუნებინათ რომ საქართველოს მიეცათ ეს შანსი მაგრამ სწორედ ანგელა მერკელმა და გასაგებია ვისი პუტინის ხელით ეს ჩაშალა ასე რომ ევროპა მაშინაც ჩვენთან იყო და მაგის შემდეგაც დღემდე ახსენებენ დღევანდელი ევროპელი ლიდერებიც სწორედ უხსენებენ ანგელა მერკელს სწორედ იმას რომ მაშინ რომ მას ეს არ ჩაეშალა ასე რომ მაშინაც აი იყვნენ ამაზე ევროპელი ლიდერები და ეხაც არიან აქ ეს ის თუ სად იყო ევროპა იმასთან დაკავშირებით ახლა ის თუ ჩვენსადა ვართ ჩვენ ვართ იქ სადაც ჩვენ თვითონ უნდა გადავწყვიტოთ სად იყო ევროპა გასაგებია რა ჩვენ სად გვინდა რომ ვიყოთ იმ ევროპასთან რომელიც ყველანაირად ცდილობს რა თქმა უნდა რომ შენ ყოველი შესაძლებლობიდან გამომდინარე მხარი დაგიჭიროს თუ და დემოკრატიულ განვითარებაზეა რა თქმა უნდა საუბარი საქართველოს თუ გინდა იყო იქ სადაც თქვათ მინიმუმ 200 წლიანი царიზმის ქვეშ ყოფნისა და ლენინურ-სტალინური რუსეთის ყოფნის ქვეშ განუვითარებელ ვითარებაში სადაც კვლავ თავი ამოვყავით ეს არის ჩვენის გადასაწყვეტი რა თქმა უნდა აქ სხვა მეტი არაფერი არ არის შესანიშნავი პოდკასტი ქონდა ჩემს მეგობარს ლევან ღამბაშიძეს ამასწინათ კანონი და სამართალი სწორედ ეს არის გადასაწყვეტი რა გვინდა ჩვენ გვინდა კანონიერი სამართალი და სამართლიანი კანონი თუ უბრალოდ კანონი რომელიც ემსახურება უბრალოდ რეჟიმს აი ეს არის ჩვენი გადასაწყვეტი და ალუდაქეთელაურზე ქონდა ეს საწყობი რომ შეიძლება კანონი რომელიც შეიძლება იყოს კანონი და კარნახობდეს პირობითად სამართალ ასრულებას ამ შემთხვევაში ბრჭყალებში ორგანოებს რომ იქ იზალადოს ხალხზე თუ სამართალი რომელიც თვითონ იმ მოძალადე პოლიციელს თავად შეუძლია აირჩიოს და გადაწყვიტოს იმიტომ რომ ისიც ადამიანია და twin აქვს რომ რამდენად სამართლიანია ეს მითითება ბრძანება აი ესეთი რაღაცა ჩვენ აი ასეთ ქვეყანაში გვინდა ვიცხოვროთ სადაც თქვათ სამართალდამცავი ორგანოები უბრალოდ რეჟიმის გვარდია თუ დემოკრატიულ სახელმწიფოში სადაც რა თქმა უნდა ყველანაირი იგივე ულტრა მემარჯვენე ძალებსაც კი საქართველოში რომლებიც დღეს ძალიან აქტიურად იმათაც კი აქვთ უფლება მოქმედების და აზრის და ყველანაირ რელიგიურ უმცირესობას და კონფესიას თუ უბრალოდ დამორჩილებული რაღაც ერთ რეჟიმზე, სადაც ერთ ბიზნესი ვითარდება, შენ თუ არ ხარ ამ რეჟიმთან დამოკიდებული და დამორჩილებული და დაახლოებული და თუ არ იზიარებ მართ რაღაც ეს ჰეგემონური და რუსული ინტერესი და სრული განუვითარებლობა, რა თქმა უნდა, ქვეყნის ეკონომიკური აქედან გამომდინარე. ეს არის ჩვენი ასარჩევი. და სწორედ ის მეთოდები, ის NKVD-ს და ჩეკას მეთოდები, რომელიც ლენინის სათავეში მოსვლიდან პირველ წლებში ხორციელდებოდა, სადაც ამ ორგანოებს სრული უფლება ჰქონდათ, რომ მაგალითად საეჭვო რეჟიმისთვის ამ ახლად მოსული ლენინური რეჟიმისთვის საეჭვო სუბიექტები ადგილზევე დაეკავებიათ და თვითონ დავარქვათ ამას მილიციელი ან იმდროინდელი თვითონ გადაეწყვიტა თავისი შეხედულებით ეს ადამიანი ღირსი იყო საერთოდ სასამართლოში ან გასამართლების თუ დახვრეტის და ხშირ შემთხვევაში ადგილზე ხრედნენ. ანუ ეს დაშვებული პრაქტიკა იყო. და სწორედ ესეთი მეთოდებია 37 წელიც კი უფრო დემოკრატიული იყო გარკვეულწილად და 38 წელი სადაც მაგალითად იგივე ბუხარინის სასამართლოებდნენ უფრო დემოკრატიული იყო ვიდრე აი ის მეთოდები რაც 21-22 წლებში ხდებოდა. სწორედ ამ მეთოდებს მიყვებიან ახლა მაგალითად აი მიზესისა და მოტივის გარეშე ზურა ჯაფარიძის დაკავება უბრალოდ ოპონენტის მოშორება სასამართლოს გარეშეც კი რაღაც ბრალდება წაუყენეს გირაოს გადაიხდი არ გადაიხდი მორჩა ციხეში ანუ ეს არის პირდაპირ რა თქმა უნდა
ერთის მხრივ პრეცედენტი იმისა, რომ რეჟიმი უკვე გადავიდა იმ მოქმედებაზე, რასაც ქვია ოპონენტების პირდაპირ იმ მიზეზით თუ მოტივით მოშორება, რომ იგი უბრალოდ პოლიტიკურად არ აწყობს რეჟიმს და მორჩა, ესეც საკმარისია. ეს ნიშნავს, რომ ნებისმიერი აბსოლუტურად პოლიტიკური პოლიტიკოსი ან არა პოლიტიკოსი შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, გასახლებული ან დაკავებული მხოლოდ იმის გამო, რომ რეჟიმს იგი არ აწყობს. და ისევ სად არის ევროპა. სწორედ ეს მეორე მხრივ არის ის ძლიერი გზავნილი იმისათვის, რომ ევროპამ უფრო გაააქტიუროს თავისი დამოკიდებულება რეჟიმისადმი და უფრო მეტად ხარი დაუჭიროს საქართველოს ან დემოკრატიულ მოძრაობას, რასაც დღეს ეს სახალხო პროტესტი ქვია და ფაქტია, რომ ევროპა ხარს გვიჭერს, ვთქვათ, სანქციებით, იმაზე მსჯელობით, როგორ შეიძლება კიდე განვითარება სანქციების და ასე შემდეგ, ვთქვათ, კიდე რა დეტალებით თუ რაღაც დატვირთვა და მოკლედ ამაზე მსჯელობა, ანუ სად არის ევროპა? აქ არის ევროპა. ევროპა აქ არის. აშკარად აქ არის ევროპა, აშკარად ხარს გვიჭერს და ჩემთვის პირდაპირ ესეთი გარეშე არ არის. და ახლა სად არის ევროპა, როდესაც მათ შეატოვეს უკრაინა რუსეთს. ევროპას რომ უკრაინა რუსეთს შეეტოვებია, დღეს უკრაინა ვერ იდგებოდა იქ, სადაც დღემდე დგას უკვე მეოთხე წელია და მეოთხე წელი იგი უმკლავდება რუსეთს და ფაქტობრივად რუსეთს ფრონტის ხაზი ვერ გადმოწია. იმის იქეთ, სადაც უკვე ბოლო 3 წელი არის. ეს ფაქტი არის. მე ამას ახლა არ ვიგონებ, ეს არც პროპაგანდა, არც მოგონილია, ასე არის, რომ არა ევროპა და დღეს, სადაც არსებობს რეალურად კრიზისი, სამწუხაროდ ამერიკის გაურკვეველ პოზიციასთან დაკავშირებით, რომელიც მე მჯერა, რომ ჩამოყალიბდება, რა თქმა უნდა, და რომ არა ევროპა დღეს, რა თქმა უნდა, დღეს უკრაინას ძალიან გაუჭირდება. ასე რომ ევროპა ისევ იქ არის, სადაც იყო, ისევ დემოკრატიის სადარაჯოზე, თუმცა თავის შიდა დიდი პრობლემებით, შიდა პოლიტიკური პრობლემებით, რომლებიც მე როგორც ხედავ, პირიქით უფრო მყარდება დემოკრატიული მიმართულებებით და ნელ-ნელა, ვთქვათ, ახალი ევროპული და ძლიერი სახელმწიფოების, გერმანიისაც და საფრანგეთისაც და ბრიტანეთისაც ეს ლიდერი სახელმწიფოები, მათი ლიდერებიც უფრო ღიად მომართულები ამოდიან, ვთქვათ, ასეთი პროდემოკრატიული, პროევროპული, პროძლიერი ევროპული, სადაც არ უნდა ხდებოდეს ისეთი ვანდალური და ბარბაროსული შეტევები, როგორც დღეს რუსეთის მხრიდან უკრაინაზე ხდება და პირიქით, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში პროუკრაინული, ანუ პროსუვერენული, პროდამოუკიდებელი და პროდემოკრატიული, ბევრად უფრო ძლიერდება ამ მიმართულებით ევროპა. აი აქ არის ევროპა და მეც იდეურად იქ ვარ, სადაც დღეს არის ევროპა და რა თქმა უნდა ვისურვებ ამ ხრივ კიდევ უფრო გაძლიერდეს, იმედიც მაქვს და კიდევ უფრო გაძლიერდება მათი ყურადღება დემოკრატიული საქართველოს მხრიდან. ასე რომ თქვენც ვისურვებთ, რომ ბევრად უფრო ძლიერები იყოთ ჩვენს პროტესტში, იმიტომ რომ ეს პროტესტი ნამდვილად არის დემოკრატიული, ნამდვილად არის პროევროპული იმ გაგებით, რასაც დემოკრატია ქვია და რაღაც არა ის რაღაც ცრუსისულელეები, ჩვენ ყველას მოგწონს რა დემოკრატია, მაგრამ ჩვენ პიდარასტიულად არ ვიცხოვრობთ, რაღაც არის იდიოტობები, ამაზე საუბარი წარმინდა, მაგრამ ის არის ევროპა, რაც მე ორ სიტყვაში აღწერე ამ შემთხვევაში, ამ ბრძოლაში, ეს არის ევროპა. მეც მანდ ვარ, თქვენც გისურვებთ სიმტკიცეს, გისურვებთ წარმატებას ამ ბრძოლაში, გაუმარჯოს თავისუფალ დემოკრატიულ საქართველოს დროებით.